რაღაცა სიმბოლურად დაემთხვა, ეს არის საშობაო ლიქიორი, სხვა წელს პირველად ავაკეთე ეს საშობაო ლიქიორი და რაღაცა ხო, აი ესეთი სადეგუსტაციო ეს აქვს რა ფუნქცია, იმიტომ რომ მთელი ამ ზაფხულზე შემოდგომის კენკრის ეს აქვს და მთელი ტყის სურნელი მოაქვს და ეს მოგონებები მოაქვს და მოაქვს და მოაქვს და აი ამ საშობაო ლიქიორზეა. ზოგადად არის საშობაო. მაშინ მიკითხე ლელა თუ დარჩა. კი. იმიტომ რომ თხრობის ოსტატი ხარ, მაგრამ გასინჯული მაინც სხვა. ხო. დარჩა, დარჩა, შენ გასაგონად ისვა. ბიზნესს ჩაგივარდა თუ არა? არა, სხვათა შორის მე მოვიფიქრე ერთ პერიოდი ესე ვიცი ხოლმე წამოვისწრო რომ მე ეს ბიზნესი უნდა დავიწყო, დიდი ბიზნესმენი არ ვარ, რა ბიზნესვუმენი, ასე ვთქვათ, არ გამოდის, მაგრამ მივიფიქრე ესე გავაკეთებ, ნუ რაღაც ისეთ ბოთლს გავუკეთებ ამას ჩემი ხელებით შევქმნი, როგორი მხატვარი აღმოვჩნდი და ხო და გავყიდე მეთქი ამ საშობაო ლიქიორს, ისე წესით გაიყიდება, ბუნებრივად, აბსოლუტურად ყოველგვარი დანამატების და ასე შემდეგ გარეშე. ასე რომ მომავალ წელს თუ შეხვდათ ძალიან ლამაზად გაფორმებული ბოთლით და ეწეროს საშობაო ლიქიორი, ის იქნება ჩემი გაკეთებული და ლელასაგან და აუცილებლად შეიძინეთ, ოღონდ მომავალ წელს. აი კიდევ ერთი ახალი ის არის. გარდა ამისა, იმდენი რეკორდია, რომ არ ვიცი რა. მე ყველა სულ ხო, ეს ქართველების ისა იყო. მე ამისგან გავაკეთებ. არის არის. ხსნი ჩემს ჩაშაქრებულ მოგონებებს. დროა. გამოვიტან მინის სავსე ჭურჭელს. აი, ხო, ერთი წამი. მარტო მე. მარტო მე.